It's an incinerator for a chemical factory. Made in Rustavi. Made in Rustavi. რა თქმა უნდა, ვიმან არის სახლი ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც უნდა ან მუსიკის გაკეთება, ან ვიზუალის, ან ჩვენთან ერთად ტუსაობა, რომ რაღაცა ისწავლოს, რაღაცაში განვითარდეს. ჩვენ ამ ყველა ადამიანს ხელს უწყობთ. ორი მაგდენი გვინდა რა. ხო, აი მაგის თქვი მეც ბიჭო და აი იქ ამაში და არანაირი ასაკის შეზღუდვა და არანაირი დოგმა, რომ ან ეს ის არის, ან ეს ის არის, ან ეს ის იყო, არანაირი დოგმა არა გვაქვს, მთავარია, რომ ვიმანაში გინდოდეს ყოფნა. არა აქვს მნიშვნელობა ასაკს, არა აქვს მნიშვნელობა ნაციონალობას, რა თქმა უნდა, არც ასე როგორც შეიძლება ვთქვათ, არც რელიგიას. არა. ერთი ხარ ან ორი ხანდახან კი ბევრი ლოლი შენ გჭირდება ციკლადოლი ციკლა ციკლა ციკლადოლი ცხოვრება გაქვს არასწორი შენ არ გინდა ჩემი სტორი შენ არ გინდა ჩემი სტორი ცხოვრება გაქვს არასწორი ან ერთი ხარ ან ორი ხანდახან კი ბევრი ლოლი შენ გჭირდება ციკლადოლი ციკლა ციკლა ციკლადოლი თან გოიმი ხარ, თან არა. ვიმანა არის ოჯახი, ცხოვრების სტილი. ვიმანა არ არის უბრალოდ რამე ადგილი, ლეიბლი ან რამე მსგავსი, უბრალოდ ბევრად მეტი არის. ოჯახი არის უბრალოდ, სადაც ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებთ. გარდა მუსიკისა, ვიზუალისა ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც ხდება, რაც ძალიან ძალიან წინწამწევი არა მარტო ჩვენთვის, ესე ვფიქრობ, ძალიან ბევრი რაღაცისთვის უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ესე ვფიქრობ. ვიმანამ ძალიან იმოქმედა საერთოდ მთელ ცხოვრებაზე, რაც გავიარე. ანუ ნაწილი ვარ თუ არა ვიმანასი, კი, იმიტომ რომ უკვე მეორეჯერ უკრავ, პატარა ნაწილი ვარ შეიძლება, მაგრამ ჩემ თავს ვთვლი, რომ რაღაც ის მაქვს ბონდი რა, ეგეთი ვიმანასთან, იმიტომ რომ ისეთი კუთხეებით მიყავთ მთელი ეს ივენთები და რაღაც სიუჟეტები და თუნდაც ეს social ფონდში როგორც დებენ ყველაფერს, რომ თუნდაც სახელებს არ წერენ და რაღაც ძალიან ახლოს არის იმ იდეასთან, რასაც ჩემთვის პანკი ქვია და underground-ი თუ რაღაც რა და მაგრა ასწორებს, იმიტომ რომ ჩვენ დროს ძალიან არეული არის ეს ყველაფერი რა და რაღაც ისეთი გამოკვეთილი რაღაცები რო ეძღვრება, რომ გითრევს მაგაში ასწორებს, რავი რა. თუნდაც რავი ცოტა ხანი. Все, кто сталкивается здесь, музыка и визуал, появляется что-то новое, у всех появляются какие-то идеи. И потом эти идеи осуществляются, и все это творчество. შენ ხარ სახლის. მანდელა დელა დელა.